მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. გრძნობთ, რომ მოსაშორებელია ჩაფიქრებული პიროვნება, მაგრამ გიყვართ. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ამ შემთხვევაში ტაროს კარტი. აქვე შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. ეხლა ვინც მიყურებთ, დიდი ალბათობით ეს ვიდეო თქვენთვის არის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაცა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს სათქვენოდ, რომ რაღაც ისეთ დროს დაგჭირდეთ და ისეთ დროს გაგახსენდეთ ეს ინფორმაცია, რომ აი იტყვით მე, რომ აი საჯარო გაშლაში, ტარო საჯარო გაშლაში აი ეს ინფორმაცია გაჟღერდა. კარგით, ესე იგი, ტარო გაიშლება, ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. სქემა დავხატოთ. ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ ასეთ შეკითხვებს. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. გრძნობთ, რომ მოსაშორებელია თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ გიყვართ. აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას მოგცემთ ტარო ამასთან დაკავშირებით. პირველი შეკითხვა. პარტნიორის ინტერესი და გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, ეხლა ამჯერად პარტნიორის ინტერესი და გრძნობები თქვენს მიმართ როგორია? აბა ვნახოთ. პარტნიორის ინტერესი და გრძნობები თქვენს მიმართ. მეორე შეკითხვა. თქვენი გრძნობები მის მიმართ როგორია? ეხლა ამჯერად როგორ ხედავს ტარო? ოშო ძენ ტარო როგორ ხედავს? მესამე შეკითხვა. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ვნახოთ, თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა როგორ ხედავს ამას ტარო? ვნახოთ აბა. მეოთხე. მისი დატოვება თუ გაშვება თქვენი ცხოვრებიდან, აი ამასაც როგორ ხედავს ტაროს კარტი და რჩევები გვჭირდება მისგან. ესე იგი, მისი დატოვება თუ გაშვება თქვენი ცხოვრებიდან. აქვე ესეთი ორი შეკითხვა, გაშვება თუ დატოვება თუ გაშვება, აი ეს რაღაც გავაკეთოთ. და მეხუთე შეკითხვა, ეს არის ბოლო შეკითხვა. რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობიდან გასვლას თუ დარჩენას? რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობიდან გასვლას თუ დარჩენას? გასვლას თუ დარჩენას? აი ესე. ესე იგი, პირველი შეკითხვა. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩით აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აგრეთვე გაითვალისწინეთ, რომ ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით და რომ ეს ვიდეოც ლატარის პრინციპით, ალბათ დიდი ალბათობით თქვენ იმიტომ შეგხვდათ, რომ თქვენია და ეს აქტუალური იქნება არა მარტო ეხლა, არამედ ყოველთვის, სანამ იარსებებს ჩვენი არხი. ესე იგი, პირველი შეკითხვა. პარტნიორის ინტერესი და გრძნობები თქვენს მიმართ. პირველი შეკითხვა. პარტნიორის გრძნობები და ინტერესი თქვენს მიმართ. პარტნიორის ინტერესი და გრძნობები თქვენს მიმართ. ეხლა აქ გამოჩნდა ინტერესი და გრძნობები, კი ბატონო, მაგრამ აი აქედან რომელი უფრო მეტია, ინტერესი თუ გრძნობები? მე მაინტერესებს. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს პარტნიორის მხრიდან. ინტერესი უფრო დიდია თქვენს მიმართ თუ გრძნობები? ესე იგი, ინტერესი და გრძნობები. ვნახოთ აბა, ინტერესი და გრძნობები. გრძნობებთან დაკავშირებით ამოვიდა ეს პიროვნება ძალიან არასერიოზულად და შეიძლება ითქვას, ეს ურთიერთობა არის მის ცხოვრებაში, აი როგორც გამვლელი გზა, რაღაცა ცხოვრების გზა, რომ აი შემოხვდით თქვენ და არ ამბობს უარს ყოველ შემთხვევაში ამ ურთიერთობაზე. რაც შეეხება ინტერესს,
მისი ინტერესი იმდენად დიდია თქვენთან მიმართებაში და ვერ ღებულობს იმდენს თქვენგან, რაც აქვს მას ჩაფიქრებული და ეს ძალიან დრგუნავს მას. გესმით? თან უნდა თქვენთან ყოფნა ხედავს რაღაცა საინტერესოს თავისთვის, სათავისოდ და რომ ვერ იღებს, ეს ძალიან დრგუნავს, ძალიან ანერვიულებს და იხშობს თავის თავში. არც ის უნდა რომ თქვენ დაინახოთ ეს. რა თქმა უნდა, ვის უნდა რომ საკრობა გამოამშხავნოს, ხო? შემდეგ მეორე თქვენი გრძნობები მის მიმართ. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები თქვენ ამოხვედით დღესდღეობით ამოხვედით ძალიან დათრგუნული, ემოციურად ფიქრობთ ბევრს ამ ურთიერთობაზე, ვერ გადაგიწყვეტიათ გაუშვათ თუ დატოვოთ. მოდით ახლა ვნახოთ მესამე თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ახლანდელ ურთიერთობას? როგორ ხედავს ტარო? ნახოთ აბა თქვენს ახლანდელ ურთიერთობას. ეს ურთიერთობა როიტყვენ, აი, იცით რა არის? რაღაცა დიდი ენერგია მოძრაობს. დიდი ენერგია ფაციფუცობს ამ ურთიერთობაში. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ ენერგიებს. ეს ენერგია რომელიღაც თქვენთაგანისთვის არის დამანგრეველი. ან იმისთვის, ან თქვენთვის. თქვენ თვითონ განსაჯეთ, რომელზე უფრო ცუდად მოქმედებს ეს ურთიერთობა. იცით რა არის? თქვენზე უკეთესად ამ ურთიერთობას ვერავინ ვერ შეაფასებს. თქვენ თვითონვე უნდა შეხედოთ ამ ურთიერთობას, აი, გარედან, რომელი არის წამგლეჯი ამ ურთიერთობაში. გესმით? რომელი არის წამგლეჯი? ხო, ხვდებით, რასაც გულისხმობ. ეს შეიძლება იყოს ფინანსები, შეიძლება იყოს ენერგია. გესმით? რომელი ხართ უფრო ენერგო ვამპირი აი ამ ურთიერთობაში? ყოველ შემთხვევაში რომელიღაცა ზარალდებით, მაგისი თქმა მინდა. შემდეგ მეოთხე, მისი დატოვება თუ გაშვება თქვენი ცხოვრებიდან. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ამას. მისი დატოვება თუ გაშვება ამ თქვენი ცხოვრებიდან. დატოვება თუ გაშვება. თუ გაშვება. იცით როგორი სიტუაცია მოვიდა ახლა? მისი დატოვება თუ გაშვება, ცოტა ახლა აქ ისეთი საჭოჭმანო საკითხი დადგა, რომ თქვენთვის ეს პიროვნება რაღაცას წარმოადგენს. მგესმით? რაღაცას წარმოადგენს. ეთყობა რაღაც გარკვეულად, რაღაც გახსოვთ თქვენ მისგან რაღაცა კარგი. რაც შეეხება დატოვებას, ტაროს კარტს არ აქვს აქ რაღაცა წინააღმდეგობა, რომ არ დატოვოთ დაუშვათ. კი, ეს პიროვნება ამოდის აქ რაღაც ისეთი მზაკრული ინტერესებით, ცოტა რაღაცა გართობის მოყვარული, რომ თქვენს მერ ის არ დაიკარგება და სხვას გაიჩენს, მაგრამ პირადად თქვენთვის ეს პიროვნება რაღაცას წარმოადგენს. აი, რაღაც იცით რა, ბედნიერი წუთები შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ გაშვებასთან დაკავშირებით თქვენ რომ შეძლოთ ამ პიროვნების გაშვება, ძალიან დიდი ძალისხმევა იქნება საჭირო თქვენთვის. ძალიან დიდი ძალისხმევა. მოდით აბა რამდენად საჭირო, როგორ ხედავს ტაროს კარტი? თუ აი მეხუთეში არის ეს შეკითხვა. რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობიდან? არა, აქვე მინდა შეკითხვა დავსვა, აი ამასთან დაკავშირებით. ესე იგი, რას გირჩევთ ტარო ბოლოსდაბოლოს ამ პიროვნების დარჩენას, დატოვებას თუ გაშვებას? აბა ვნახოთ. აჰა. ეს პიროვნება თქვენ რომ დატოვოთ თქვენ ცხოვრებაში, ხო? ეს პიროვნება გააგრძელებს თავისებურად, ისე არ შეიცვლება, გააგრძელებს ის თავისებურად ცხოვრებას, ხანიკით, ხანაკეთ, ხან თქვენთან, ხან სხვასთან და როიტყვენ კმაყოფილი იქნება ფიზიკურ დონეზე, რადომაც არა. მაგრამ თქვენ ახლა ეს გიღირთ, აბა ვნახოთ, რამდენად გიღირთ თქვენ ეს მისი ცხოვრება. არა, ჩემოკარგო, არა. თან შორს გეხართათ, თან თითქოს გრძნობთ, რომ ის სხვასთანაც არის. ეს ცოტა არ იყოს, თქვენ დაგთრგუნავთ და ამას უნდა დაუსვათ წერტილი.
Daros rcheva, oșuntuași, aia setia. Ezi seti pirovne baromeriți, ai armoiți în stav, covrebași, homgesmit. Nu ragața periodic neba ase, oșuntuași, da bumerangis metodit, rada obrundeba, imas da rodis da obrundeba, sucut cu enramere, ho, cu enki zaral debit. Mehute, mehute șegit, va razgircevt arro. Разгирчевт таро, аба внахот, ам уртиертобидан гаслас, ту дарченас. Ам уртиертобидан гаслас, ту дарченас. Ам уртиертобаши ткен ром дарчет, зарал зарали даемат еба, да цота аргос кармули карти амовида, да усиамонебис мец арабес армогитант. Раче еба дарченас, дарчена ну асети икнеба, dar ce n-ai cineva aseti, ragața periodii cinebiți varul și la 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 lu lu lu, da, da, dar ce n-ai cineva aseti usiamovna, ședegit. Carmulic artie, seriozule, seriozulat carmulic artie. Rom usiamovna bismeț, es urtiertoba arapers armogitant. Arapers armogitant, ce mu carco. Da, bolos nahot, ehla me mai interesează, tkveni dzalisqneba, tkvens tavze, rog ramdenat shezlebt, ro gaimartvot, ai am urtiertobashi, imtoro rogorc khedav, me es urtiertoba tkven arapers armokitant karks. Ki batonoba davsvat akshe, esetis shegitva, ramdenat ai siketis momtania, ramdenat siketis momtania es urtiertoba tkventvis, tumtsa ak amovida uk. Ramdenat siketis momdania ra perspektiva, bedinirebis perspektiva tkvens tskhovrebashi. Ragatsa periodi iknebit bedinieri. Ki batono. Ragatsa periodi iknebit bedinieri, magram shemdeg amovida yakhl aseti karti, rom tkveni sibraze sazghrebs tsdeba da tkveni itsit ra pativmoqvareoba zalyan დათრგუნული ხართ და ძალიან შეურაცხყოფილი ხართ მისგან და ცოტა არ იყოს საშიში კარტი ამოვიდა სათქვენოთ ვიძახი თქვენთვის იმიტომ ეს არის თვით დამანგრეველი კარტი რამდენადაც ბოღმა ანადგურებს ადამიანს ამ კარტიდან გამომდინარ მე თქვენ გირჩევთ რომ ამოიღოთ თავიდან ყოველგვარი შურისიება ყოველგვარი ანგარის სწორება ამ პიროვნებასთან ამ პიროვნებასთან მოკლედ ერთი დაგებს ვიმეორებ ისევ რომ თქვენ უნდა დაასრულოთ ამდენითაც კარმული კარტი ამოვიდა ეს არ მოგიტანთ თქვენ ეს არ მოგიტანთ თქვენ სიკეთეს ამ ურთიერთობაში და რაც შეეხება კიდევ იმას რამდენად შეძლებთ თქვენ თქვენი თავის მართვას და თქვენს თავზე გამარჯვებას ამ ურთიერთობაში როგორ შეძლებთ თქვენ თქვათ არა გესმით? ზოგჯერ ადამიანებს უჭირთ ამ სიტყვის თქმა რაღაცაზე, რომ თქვან არა. მოდით აბა ვნახოთ. იმისათვის, რომ არა თქვას ადამიანმა, იმისათვის საჭიროა მესამე ენერგეტიკული არხი იყოს განვითარებული. ეს არის თვით დისციპლინისა და თვითკონტროლის არხი. ამიტომ არის საჭირო ჩემოკარგებო ლოცვები, მედიტაციები, რომ ჩვენი ენერგეტიკული არხები სრულყოფილად მუშაობდნენ. Რომ შეგეძლოთ, როცა საჭიროა თქვათ არა, როცა საჭიროა თქვათ კი. თქვენ არ უნდა მოექცეთ ადვილად ვიღაცების ზეგავლენის ქვეშ. ამ გესმით, ძალიან ისე კონკრეტულად უნდა შეგეძლოთ საკუთარი თავის დაცვა და საკუთარი ინტერესების დაცვა. აბა ვნახოთ. ყოველივე აი ამის მერე თქვენ რამდენად შეძლებთ, რომ თქვათ ამ ურთიერთობაზე არა. თქვენი ენერგიები მაინტერესებს. Თქვენი ენერგეტიკული სიძლიერე მაინტერესებს ამ შემთხვევაში, აბა რას წარმოადგენს თქვენი ენერგიები. ეს ურთიერთობა თქვენ დაგანახებთ რაღაც ახალს თქვენს ცხოვრებაში. ეს არის მტკივნეული, რა თქმა უნდა, მტკივნეული სიახლე და შეიძლება ითქვას აი ამის მერე, იცით, თქვენ თუ შეძლებთ ამას, რომ ამ ურთიერთობაზე თქვათ არა, თქვენს წინ კვესინ ისეთი გზები გაიხსნება შვიდობისკენ, შვიდობიანებისკენ, გესმით? აი ყველაფერი დაალაგდება. აი ნახეთ, ყველაფერი დაალაგდება. ეს არის სიახლე თქვენ ცხოვრებაში ამ ურთიერთობის დამთავრების მერე. თქვენ თუ შეძლებთ არას თქმას.
სიახლე, ყველაფერი ჰარმონიზაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში, როი თქვენ დალაგდება, ყველაფერი დალაგდება, გაძლიერდებით, გაჯანმრთელდებით, საღი გახდება თქვენი სივრცე, სადაც ცხოვრობთ, გესმით, აი ის ატმოსფერო, თქვენ სირგლი მყოფებთან ურთიერთობა დალაგდება და ყველაფერი, ჩემო კარგო, გაითვალისწინეთ, ძალიან გთხოვთ, ეს ინფორმაცია გაითვალისწინეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ვინც ვიზედაც რეზონირდება აი ახლა ეს ინფორმაცია. ხო, აი მეტი რა უნდა ვთქვა, ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, გრძნობთ რომ მოსაშორებელია პარტნიორი, მაგრამ გიყვართ. დავსვით ხუთი შეკითხვა. პირველი შეკითხვა იყო: პარტნიორის ინტერესი და გრძნობები თქვენს მიმართ. მეორე შეკითხვა იყო: თქვენი გრძნობები მის მიმართ. მესამე შეკითხვა: თქვენი ახლანდელი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო, მისი დატოვება თუ გაშვება თქვენი ცხოვრებიდან, ეს იყო მეოთხე შეკითხვა. და მეხუთე შეკითხვა: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობიდან, გასვლას თუ დარჩენას? ასეთი პასუხი მოგცათ ოშოსენ ტარო. გამოხატეთ მადლიერება, გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ. ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ მოწონების ნიშანზე. მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ, თქვენთვისაც აუცილებელია, ჩემთვისაც კარგია, мотиваცია მიმაღდება და ტაროს არხისთვისაც, რა თქმა უნდა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 43. პერსონალურად ტაროს გაშლის დროს თქვენთვის გაიშლება ტარო ორაკული ლენორმანი. მომავალ შეხვედრამდე, ჩემო კარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.